ერთი შეხედვით ონის რაიონის ეს სახლი განსაკუთრებულ ყურადღებას არიპყრობს. Თუ ონში ნამყოფი ხარ, შეიძლება გვერდიც კი აგივლიათ მისთვის. Თუმცა აქ მაინც ყველაზე მეტი სტუმარი იყრის თავს. Მიმზიდველს კი მისი ინტერიერი ქმნის. ხის ავეჯი, ორნამენტები, შექმნილი ნახატები, არტეფაქტებითა და სხვადასხვა ნივთებით დატვირთულ სახლს მხატვრის სახლი უწოდეს. ტურისტები აქ ხშირად დასათვალიერებლადაც მოდიან. Ჩვენ სასტუმროს სხვა სახელი ერქვა, მაგრამ თვითონ შემოსული სტუმრებისგან დაერქვა სახელი გალერი. ხატვრის სახლი, ისე რომ ვთქვათ, შემოსული სტუმრები კითხულობდნენ ხოლმე, რომ გალერეია, რამოდენიმეჯერ ესე გაიჟღერა ამ პრობლემა რა, გალერეიას გააქვს, გალერეია არის, ისე კითხულობდნენ. გადავწვიეს და გვერქმია ესე ხატვრის სახლი, გალერეი. აქ ერთ სივრცეში ეთნოკულტურა იშლება. ტურისტებისთვის განსაკუთრებით მიმზიდველი ძველი ნივთებია. აგურით ნაშენები ბუხარი, თუ თიხის ჭურჭელი, ხელნაკეთი ნივთები და არტეფაქტები ვიზიტორებს გულგრილს არასდროს ტოვებს. გუგეშაშვილების ოჯახი სწორედ ამ ნივთებითა და სახლის ქართული ხასიათით ამაყობს. რასაც ხედავთ, აქ ყველაფერი არის ტრადიციული. აი, ავეჯიდან დაწყებული ყველაფერი ძველ ტრადიციას იმეორებს. ძირითადად ჩვენ ხელთან ამშევრებული. ვცდილობ, რომ ეს ძველი ეთნოკულტურა შევინარჩუნო და არ დაბარგო. და ეს ძალიან მოსწონთ უცხოელებს, რომ ეთნოკულტურას ვინარჩუნებ. ინტერიერზე მთელმა ოჯახმა იზრუნა. ავეც ოჯახის უფროსი თემურ გუგეშაშვილი თავად ქმნის. ინტერიერის კედლებს კი დიასახლისის მიერ შექმნილი ნახატები ფარავს. მას ზეთში შესრულებულ პეიზაჟებსა და პორტრეტებთან ერთად შემოდგომაზე გამხმარი ყვავილებისგან შექმნილი ექსპოზიციებიც აქვს. ელენე მაგრაქველიძის ნამუშევრებში რაჭის მთელი სიმდიდრე იგრძნობა. ჩემთვის ეს სახლი არის ყველაფერი მართლაც, იმიტომ რომ ყვავილებიდან დაწყებული ქვები, ეს დეკორაციები, ეს ყველაფერი, აი, მქონიან თლიანობას. ეს არის უფრო მეტად კიდევ რაჭის სიყვარული, იმიტომ რომ უფრო მეტად რაჭის პეიზაჟები აქვს წარმოდგენილი. და მოსულ სტუმრებს ვაცნობთ რაჭის ბუნებას. თის ბროლი, ამორიტები, გაქვავებული კუ, ნიჟარები, ლოკოკინა თუ ზვიგენის კბილი. ეს ის არტეფაქტებია, რომელსაც ოჯახი ინახავს. რაჭის ბუნებაში მოგზაურობისას ოჯახის წევრები ხშირად აწყდებიან უძველეს ნივთებს, შემდეგ კი საპატიო ადგილს უჩენენ. რაჭაში სხვადასხვა სახის მინერალები არის, გაქვავებული ნიჟარები იმდროიდან მოყოლებული, როდესაც აქ სხვა იყო, თის ბროლი, პირიტი. როდესაც დავდივართ ვიწრო სიარული მთაში, ხშირად გვხვდება. სტუმრებსაც ძალიან აინტერესებთ, ათვარიელებენ და პლიუს ვაგროვებთ და სახლში მოვკობს და გვაქვს პატარა მცირე მუზეუმი, ქვების კოლექცია. ფიქსეული გარაჟის ფუნქციას ემსახურება ოჯახის ოთხფეხა წევრი ბომბორა. საჭიროებისამებრ ჩართულია საყოფაცხოვრებო საქმიანობაშიც. შეშის მოტანა, ნაგვის გადაყრა თუ კარების დაკეტვა მისთვის ჩვეული საქმეა. ყველაფერს გვეხმარება, რაც შეუძლეს, ყველაფერს აკეთებს. ჯერთი რომ მთელი ღამე ყარაულობს ეზოს, ტყიდან ის ჩამოდის, ნადირი ჩამოდის ხოლმე. გააგზავნა გინდა სადმე, გააგზავნე, აქედან ჩემი სახლში გავაგზავნე, რაღაცა მოსატანი ელენეს ურეკა, მჭირდება ეს გამოატრეს კომიტანს. ის სამფეხას კამებს, რომელსაც საოჯახო ტიპის სასტუმროში შეხვდებით, თითქმის აღარავინ ამზადებს. გამონაკლისი სახლის მეპატრონე თემურ გუგეშაშვილია, რომელსაც პატარა ცეხი აქვს. მასალას თავად ამუშავებს და საკაცურებთან ერთად სხვადასხვა სახის ხის ნივთებზეც მუშაობს. თემურს მოსწავლეები წყავს და ცდილობს მივიწყების პირას მისული უძველესი კულტურა მომავალ თაობებსაც გადასცეს. საქართველოს პრაქტიკულად დღეს უკვე აღარ იწარმოება საქართველოს. ამ დროს ჩემს ბავშვობაში ყველა ოჯახში იყო. ეს ახლა ჩემი დიზაინი არის, ვერძები როგორც ოქროსაწმისის ქვეყანა ვარ, პიტო გავუკეთე, თანაც ონის გერბი ვერძი არის. საკმაოდ პოპულარული არის. უცხოელები ძალიან დიდი რაოდენობით არის გასული საზღვარგარეთ. ძირითადად ასასრულებს საზღვარგარეთ გადის. ხატვრის სახლი, სადაც ნამდვილი ქართული გარემო იგრძნობა, მისულ სტუმრებს გულგრილს ნამდვილად ვერ დატოვებს.